საქმეა საღამოს საერთაშორისო სიახლეებით ვაგრძელებთ და მიმდინარე დღის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი სიახლე უკავშირდება კაცობრიობის ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე გამოცდილ და ძველ საინვესტიციო აქტივს ოქროს, რომლის ღირებულებაც სწორედ დღეს რეკორდულ ნიშნულამდე გაიზარდა და მან გადააჭარბა $2,585-საც კი. ეს არის ოქროს არსებობის ისტორიაში დაფიქსირებული ყველაზე მაღალი ნიშნული, რაც ერთ წლიან პერიოდში არის 35%-ით გაზრდილი მაჩვენებელი. ზოგადად, ერთ წელიწადში 35%-ით ხშირად ტექნოლოგიური სტარტაპების შეფასებაც კი არის ზდება, რაც ოქროს მხრიდან თავისი არსით არის დაფიქსირებული უბრალოდ ფენომენალური შედეგი. თავად ოქროს შესახებ რა თქმა უნდა არაფერი შეცვლა, ზუსტად იგივე რაც 7000 წელს წინ იყო. რა თქმა უნდა, მისი დამუშავების მეთოდები და მოპოვების მეთოდები დაიხვეწა ამ შემთხვევაში. ენერგოეფექტიანობა გაიზარდა და მისი გადამუშავების შედეგად მიღებული პროდუქტის ხარისხი გაზრდილია, თუმცა ეს ყველაფერი თავის არსით ფასზე დიდად გავლენას ნამდვილად და არ ახდენს ოქროს ფასს. ძირითადად გეოპოლიტიკური მოვლენები, პოლიტიკური დაძაბულობები და აგრეთვე ეკონომიკური ფაქტორები განსაზღვრავს, ვინაიდან ოქრო წარმოადგენს ინვესტორებისათვის რისკებისგან თავის დაზღვევის, ეგრეთ წოდებული ჰეჯირების ერთ-ერთ საუკეთესო და ეფექტიან საშუალებას, რომელიც, როგორც უკვე აღნიშნე, საუკუნეების განმავლობაში არის გამოცდილი და დამტკიცებული. ამჟამად მოგხსენებათ, სოფლის მასშტაბით არის ძალიან მაღალი განსხვავებული რისკები. ხედავთ ეკონომიკურ რისკებს, თავისი არსით ინფლაცია, ასე თუ ისე ზოგიერთ რეგიონში ისევ და ისევ ძვირმარებს, ენერგეტიკული კრიზისი ისევ და ისევ გადაუჭრელი პრობლემაა, რადგანაც ერთი მხრივ ჩართულია ოპეკი, რომელიც თავისი არსით დიდად სანდო ორგანიზაცია არ არის, სადაც მოგხსენებათ მონაწილეობს აგრეთვე რუსეთის ფედერაციაც, რომელიც კარგ აქტორად რთულია მოიხსენიოთ. აგრეთვე მიმდინარეობს ევროპის შუაგულში რუსეთ-უკრაინის ომი, რომელიც გადაჭრის საკითხი ჯერჯერობით, ასე ვთქვათ, მოუგვარებელია. ახლო აღმოსავლეთში აგრეთვე კიდევ ერთი ომი მიმდინარეობს და მოკლედ გეოპოლიტიკური დაძაბულობების ეს კოქტეილი ქმნის ერთგვარად იდეალურ რეცეპტს იმისათვის, რომ ოქროს ფასი გაიზარდო, რადგანაც როდესაც ინვესტორებს როგორც წესი ეშინიათ და ეს ინვესტორები არ არიან კერძო ჩვეულებრივი ინვესტორები, აქ საუბარი გვაქვს საერთაშორისო ორგანიზაციებზე, აქ საუბარი გვაქვს რა თქმა უნდა აგრეთვე IMF-ის ტიპის ორგანიზაციებზე და მათ შორის ქვეყნების ცენტრალურ ბანკებზე, რომელთაც რისკი აუცილებლად უნდა დააზღვიონ, რადგანაც მათ ამისი ფიდუციური ვალდებულება აქვთ თავიანთი მომხმარებლებისა და მოსახლეობის მიმართ. შესაბამისად, დაზღვევის მექანიზმად იყენებენ ოქროს, ანუ საერთო ჯამში კორპორაციული კლიენტებისა და მსხვილი ინვესტორების ხედან განხორციელებული შესყიდვები ხელოვნურად ზრდის ოქროს ფასს და ვიღებთ იმ მოცემულობას, რომ ბაზარზე გაცრებით უფრო ნაკლებია ოქროს მიწოდება, ვიდრე მასზე მოთხოვნა. შესაბამისად, იზრდება ფასის, ეს არის ძალიან მარტივი საბაზრო ეკონომიკის პრინციპი. ბანკების გახსენებაზე, მათ შორის მარეგულირებელი ბანკების გახსენებაზე, უნდა ვთქვათ, თუ რავითარებ არის მეზობელ რუსეთში, სადაც ძვინვარებს ინფლაცია ბოლო პერიოდია. და სადაც ძალიან დიდი რაოდენობით ოქრო აქვს ცენტრალურ რეზერვში შენახული. მათ შორის, იმიტომ რომ ძალიან დიდი მომპოვებელია ოქროსი რუსეთი და ნუ აქვე ბარემ რადგან ამ თემაზე დავრჩით, ვიტყვი რომ რამდენიმე თვის წინ კარგად გვახსოვს, რომ საქართველოს ეროვნულმა ბანკმაც იყიდა ოქრო საკმაოდ დიდი რაოდენობით და შესაბამისად დღესაც იმ ოქროს ღირებულება ისტორიულ მაქსიმუმზე იქნება, ანუ გარკვეულწილად საკმაოდ დიდი მოგება. იგი საკმაოდ დიდი არარეალიზებული მოგება უკვე ნახა საქართველოს ეროვნულმა ბანკმა. მოკლედ, რუსეთში ვითარება არის განსხვავებული, რადგან ოქრო კი აქვს რუსეთს, მაგრამ ამ ოქროს განკარგვაც დიდწილად უჭირს, რადგან სანქცირებული ეს, მაგრამ ნუ ეს სხვა საკითხია. მთავარი სიახლე არის ის, რომ რეფინანსირების განაკვეთი გაიზარდა ერთბაშად 100 საბაზო პუნქტით და მიაღწია 19%-ს, რაც საკმაოდ დიდი მაჩვენებელია ნებისმიერი ტიპის ქვეყნისთვის, მათ შორის რუსეთისთვის, რაც მარტივად რომ ვთქვათ, ნიშნავს იმას, რომ კომერციული ბანკები ეროვნული ბანკისგან რუსეთში იღებენ თანხას 19%-ში, რაც ნიშნავს, რომ სულ მცირე მინიმუმ 19%-ად უნდა გასცენეს, რაც შეუძლებელია, რადგან ამ შემთხვევაში ისინი მოგებას ვერ დააგენერებენ და შესაბამისად წამგებიან იქნება, ანუ რეფინანსირების განაკვეთმა ძალიან მკვეთრად გაზარდა უბრალო სესხების განაკვეთით, რომელიც რაც გაძვირებული იყო, ვინაიდან კაპიტალთან წვდომა იყო ზოგადად რუსული ბანკებისთვის გაზარდა. ცხადია და საერთოდაც რისკები ისედაც მომატებულია ქვეყანაში, მათ შორის ძალიან დიდი ემიგრაციული ტალღის ფონზეც გარკვეულწილად რისკის სესხის გაცემა იყო გართულებული, რადგან შეიძლება ადამიანის სესხი მიიღო და უბრალოდ გაქცეული იყო ქვეყნები. ამიტომაც ისედაც ძვირი იყო სესხი რუსეთში, მაგრამ ახლა კიდევ უფრო გაძვირდება, არა და 14 თვის წინ, ანუ 2023 წლის ივლისში ჯერ კიდევ 7.5% იყო რეფინანსირების განაკვეთი, მაგრამ მას შემდეგ ინფლაცია დაჩქარდა და ინფლაციასთან საბრძოლველად და ეს ომში მყოფ ქვეყანაში კიდევ უფრო რთულია ვიდრე ნორმალურ ქვეყანაში, ხადია დასჭირდა ქვეყანას რეფინანსირების განაკვეთის გაზრდა, რომელიც ახლა არის გაზრდილი 19%.
ამასთან დაბმა, როგორც თქვი, თავად ეს ფაქტორი ნიშნავს იმას, რომ კაპიტალი ძალიან ძვირია რუსეთში, კაპიტალი კი როცა ძვირია, ადამიანები ნაკლებ ფულს ხარჯავენ, კომპანიები ნაკლებ სესხს იღებენ ბანკებიდან და შესაბამისად ყველაფერი მცირდება, ეკონომიკური აქტივობა მცირდება და ადამიანები გადადიან მეტად დაზუგვაზე, რამე თუ ის ფული, რომელიც აქვთ მათ, ისიც არ დაკარგონ, მით უმეტეს იმის მომზე, რომ ინფლაცია საკმაოდ მაღალია და თვითონ თუმდა იზრდება საბაზისო პროდუქტების ღირებულება, მათ შორის პური იქნება ის თუ ნებისმიერი სხვა ამ ტიპის პროდუქტი. ასე რომ მაღალი ინფლაციის პირობებში ცხოვრება როგორც წესი არც ერთ ქვეყანაში სასურველი და სასიამოვნო ნამდვილად არ არის. საინტერესოა, რომ რუსეთ-უკრაინის ომის დაწყების შემდეგ რუსეთის ფედერაციის მთავრობამ საერთოდ შეწყვიტა დეტალური ინფლაციური მონაცემების გასაჯაროება, მხოლოდ და მხოლოდ ვიღებს ცენტრალური ბანკის მხრიდან გამოქვეყნებულ მონაცემებს, რომელიც არის მართალია ოფიციალური მონაცემები, თუმცა რამდენად სანდოა ეს საკითხავია და ისინი ამბობენ, რომ ინფლაცია არის მხოლოდ და მხოლოდ 6-7% ფარგლებში, რაც ცოტა არ იყოს და საეჭვოა განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ თავად ცენტრალური ბანკი ამ 6%-იან ინფლაციის დასაზრდელად რატომ ზრდის 19%-ამდე რეფინანსირების განაგვა. სავარაუდოდ, რეალური ინფლაცია გაცილებით უფრო მაღალია, ვიდრე ამას ცენტრალური ბანკი ამბობს და პრინციპში ინფორმაციის დამალვა რუსეთის მსგავსი სახელმწიფოს მხრიდან გასაკვირი არ უნდა იყოს, იგივე აქტივობით მაგალითად თურქეთის რამდენიმე წლის განმავლობაში იყო დაკავებული. რუსეთიდან დრო გადავიდეს და ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც ყველაზე მნიშვნელოვანი რამ ხდება, რაც შეიძლება საერთოდ მოხდეს ამერიკაში, ეს არის ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნები, მისთვის მზადება და არჩევნების პროცესში ამერიკაში ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა, ზოგადად საჯარო საპრეზიდენტო დებატები. ამას ამერიკული კულტურა სხვაგვარად იღებს, ეს არ არის უბრალო სატელევიზიო დებატი, რომელსაც შეიძლება ვინმე მოყუროს, ამას როგორც წესი მთელი ქვეყანა უყურებს და მთელი ქვეყანა ადამიანებს თვალყურს. პირველი დებატი გაიმართა, რა თქმა უნდა, დონალდ ტრამპსა და ჯო ბაიდენს შორის, თუმცა მას შემდეგ, ასე ვთქვათ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ დებატის მარცხის შემდეგ უბრალოდ ბაიდენმა თავისი კანდიდატურა მოხსნა, რადგანაც ის ამ დაპირისპირებაში იმდენად სამარცხვინოდ დამარცხდა, რომ დემოკრატიულ პარტიასაც კი მოუწია ერთგვარად დამარცხების აღიარება და შესაბამისად მისი კანდიდატურის გაწევა, ხოლო მისი ადგილი დაიკავა ვიცე პრეზიდენტმა კამალა ჰარისმა, რომელიც შესაძლოა ამერიკის ისტორიაში პირველი პრეზიდენტი ქალი გახდეს, აგრეთვე აფროამერიკული წარმოშობის და აგრეთვე სამხრეთ აზიური წარმოშობის პიროვნებაც. ახლა უკვე დებატი ჩატარდა 10 სექტემბერს ტრამპსა და ჰარის შორის, სადაც დინამიკა იყო საკმაოდ დრამატულად შეცვლილი. ამ დებატში ვერ გაიმარჯვა ტრამპმა ერთპიროვნულად, ამის თქმა დანამდვილებით შეგვიძლია, რადგანაც ჰარისის პოზიცია იყო საკმაოდ მტკიცე. იგი არგუმენტებს იშველიებდა საკმაოდ სხარტად, განსხვავებით ბაიდენისგან და ზოგიერთ მაყურებელი, პირადად მაყურებლების უმეტესობა იმასაც კი ამბობს, რომ ჰარისმა გაიმარჯვა ამ დებატებში, რაც თავისი არსით ტრამპისათვის ცოტა არ იყოს და მოულოდნელი მარცხი იყო, რადგანაც ტრამპი თავდაპირველად, როდესაც ჰარისი დასახელდა ძირითად კანდიდატად, დასცინოდა კიდეც ჰარისის კანდიდატურას და ამბობდა, რომ სადაც მან ჯო ბაიდენი ასე მარტივად გაისტუმრა სახლში, ახლა ჰარისის მოშორებას რაღა უნდოდა, მაგრამ როგორც ჩანს, ჰარისი შედარებით უფრო ძლიერი კანდიდატიც კი გამოდგა, განსაკუთრებით ამტკიცებს მის მიერ მოზიდული დონაციები, რაც ზოგადად საპრეზიდენტო არჩევნების კამპანიის წარმოების პერიოდში არის კრიტიკული მნიშვნელობის რესურსი. ამ ყველაფრის ფონზე რჩება მესამე დებატი, რაც წესით უნდა ჩატარდეს, მაგრამ ამისი საკანონმდებლო ვალდებულება როგორც წესი არ არსებობს, მაგრამ როგორც წესი ტრადიციულად სამი საპრეზიდენტო დებატი იმართება ხოლმე, მაგრამ შესაძლოა მომდენო დებატი არ ჩატარდეს, რადგანაც დონალდ ტრამპმა განაცხადა თავის საკუთარ სოციალურ სახელში, social-ში, რომ მან ორივე დებატში იმდენად დამაჯერებლად გაიმარჯვა ბაიდენისა და ჰარისის წინააღმდეგ, რომ მესამე საპრეზიდენტო დებატის ჩატარების საჭიროება და ვალდებულება უბრალოდ არ არსებობს. შესაბამისად, მაყურებლები, ამორჩევლები და მოქალაქეები უნდა დაშერდნენ ამ ორ დებატს, თუ უნდათ მათ გადაახვიონ თავიდან მოუსმინონ ტრამპის, ასე ვთქვათ, არგუმენტებს და შემდეგ უკვე საარჩევნო ბიულეტინთან მიიღონ გადაწყვეტილება. ამ საკითხს, რა თქმა უნდა, კამალა ჰარისიც გამოეხმაურა, რომელმაც განაცხადა, რომ თავისი არსით ტრამპის მხრიდან მიღებული ეს გადაწყვეტილება არის ერთგვარი უკან დახევა, რადგანაც იგი აღიარებს თავისი არსით დამარცხებას და ეშინია მომდევნო დამარცხებები, სწორედ ამიტომაც იგი მოითხოვს, რომ მესამე ფინალური დასკვნითი დებატი აუცილებლად ჩატარდეს, მაგრამ ნახოთ, როგორი ვითარება იქნება. ტრამპი უარს ამბობს და თუ კი, რა თქმა უნდა, ერთი მხარე არ თანხმდება დებატზე, ცხადია დებატი სოლო რეჟიმში თავისი არსით ვერ ჩატარდება. ხო, მაშინ იქნება მონოლოგი და მონოლოგები არც ერთ კანდიდატსაც არ ეკლია. ნებისმიერ შემთხვევაში ტრამპი გაიმარჯვებს თუ კამალა ჰარისი, ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელიც განსაზღვრავს მომდევნო 4 წლის განმავლობაში ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტობას, იქნება რუსეთ-უკრაინის ომი და მისი შესაძლო დასრულება ან ვერ დასრულება. ეს ამას ხატია დრო გვიჩვენებს. რუსეთ-უკრაინის ომთან დაკავშირებით ერთ-ერთი მთავარი საკვანძო საკითხი უკავშირდება სანქციებს, რომლებიც დაწესებულია რუსული კომპანიების, რუსული სამხედრო დაწესებულებების, კერძო დაწესებულებების
ხმების საჯარო უწყებების და კერძო ადამიანების ფაქტობრივად ყველაფრის მიმართ, რაც რუსეთის ბიუჯეტთან ან რუსეთის მართლმადიდებელ ელიტასთან როგორმე რაღაცნაირ კავშირში მაინც არის. ამ სიაში წლების განმავლობაში ომის დაწყების შემდეგ ბევრი ისეთი ადამიანი მოხვდა, რომლებიც მოგვიანებით ამ სიიდან ამოვიდნენ, რადგან თავიდან ფაქტობრივად ყველა დაასანქცირა ევროპამაც, კანადამაც, გარეთამბოლ სამფონს და ამერიკამაც, მაგრამ მოგვიანებით გაიყვა, რომ ვიღაცეები არ იყვნენ კავშირში იმ რეჟიმთან, რომელიც სასამართლოების ჩართულობით აწარმოებს ომს. კი, კი, სასამართლოს ჩართულობით სწორედ დასკვნა დაითო ერთი წლის წინ ლამის და ახლა უკვე ევროპულმა საბჭომ მიიღო ოფიციალურად გაწყვეტილება, რომ ნიკიტა მაზეპინს მოუხსნა სანქციები. ნიკიტა მაზეპინი არის ფორმულა 1-ის ყოფილი მრბოლელი პილოტი, ჰააში მონაწილეობდა ის, მისი პილოტის კარიერა დიდად კი არაფრით არ არის შთამბეჭდავი, მას არაზრუნავს არაფერი. მაზეპინის სახელითაც კი ისონდა, რადგანაც ის ხშირად ადგილზე ტრიალდებოდა მარტივად როს. და დიდად ხადია მოსაგებად. მოსაგებად კარგი სტრატეგია არ არის ნამდვილად. და ნუ თავად ფაქტი ის არის, რომ მოკლედ ის ძალიან მდიდარი რუსი ოლიგარქის შვილია და სწორედ ასე მოხდა F1-ში, რადგან F1 არის ერთ-ერთი ყველაზე ზვირადღირებული სპორტი, სადაც შესვლის ბარიერი არის ფაქტობრივად მაღალი. მისი ჰასის ერთ-ერთი კონკურენტის მამამაც მსგავსი რაღაც გააკეთა, ლენს სტროუს გულისხმობ, მაგრამ მან უბრალოდ კომპანია იყიდა Aston Martin და შემდეგ უკვე დასვა საკუთარი შვილი პილოტად. მოკლედ ბევრი ამ ხდება, მაგრამ სიახლე არის ის, რომ სანქციები მოეხსნა ნიკიტა მაზეპინს და ნიკიტა მაზეპინთან ერთად სანქციები ასევე მოეხსნა ევგენი პრიგოჟინის დედას, ვიოლეტა პრიგოჟინას, რომელიც იყო ერთ-ერთი ვაგნერთან დაკავშირებული კომპანიის დამფუძნებელი ფორმალურად. ხადი ამას პირდაპირ კავშირი ამასთან არ ქონია, მაგრამ რატომღაც ევგენი პრიგოჟინმა გადაწყვიტა, რომ სწორედ დედამის სახელზე ყოფილიყო რომელიღაცა კონკრეტული კომპანიის დანაყოფი გაფორმებული და ამის გამო თავის დროზე მას სანქციები დაეკისრა, მაგრამ ახლა უკვე ევგენი პრიგოჟინი ცოცხალი აღარ არის, არც ვაგნერი არის დიდად აქტუალური, უკვე არც რუსეთ-უკრაინის ომში და ისედაც და ამიტომაც მოკლედ ბევრი სხვა ფაქტორის გათვალისწინებით ევროპულმა საბჭომ გაიზიარა სასამართლოს გადაწყვეტილება და ამ ადამიანებს სანქციები მოუხსნა.